ჩვენ ვლაპარაკობთ სინაფსების პლასტიკურობაზე და ეს ძალიან ისეთი რომანტიკული შეხედულება, ასე ვთქვათ, სინაფსური პლასტიკურობის თაობაზე. ნეირონების სისტემის კომპლექსურობა და სილამაზე ვლინდება მის მოქნილობასა და პლასტიკურობაში. კავშირები, რომლებიც წარმოიქმნება ნეირონებს შორის განუწყვეტლივ იცვლება. მთელი სიცოცხლის მანძილზე ნეირონების სტრუქტურა განუწყვეტლივ იცვლება. ნეირონები კვდებიან, ცოდნა გროვდება, ინფორმაცია იცვლება, დაავადებები, სიბერე და სხვა უსიამოვნებები და სიამოვნებებიც მათ შორის იწვევს პლასტიკურ ცვლილებებს, მაგრამ არ ანგრევს ნეირონებსა და მათ კავშირებს, უსიამოვნებები ანგრევს. მუდმივ ცვლილებას განიცდის ნეირონული ბადეები. ნეირონული სტრუქტურა და კავშირები განსხვავდება სხვადასხვა ადამიანში და ამიტომ ყველა ადამიანი უნიკალურია და დამოკიდებულია ამ კონკრეტული ადამიანის უნიკალურ გამოცდილებაზე და გარემო პირობზე. თუ როგორ გამოიყენებს ამ თავის უნიკალურ გამოცდილებას ეს ადამიანი განსხვავებულ გარემო პირობებში. ამიტომაც, ასე ამბობენ მეცნიერები, ყველა ადამიანის ტვინს განსაკუთრებული აგებულება, ანუ არქიტექტონიკა აქვს. ნეირონული სტრუქტურების ამგვარი პლასტიკურობა აუცილებელია მეცნიერების შენახვისათვის. ნეირონთა შორის კავშირების სიმტკიცე და სიძლიერე განსაზღვრავს შენახული მეცნიერების სიმტკიცესა და მდებარეობას თავის ტვინის სხვადასხვა უბანში. ხანმოკლე მეხსიერების ხანგძლივში გადასვლა განპირობებულია სინაფსურ გადაცემაში მდგრადი და განმეორებადი ცვლილებებით. აი ვნახეთ ჩვენ ჰების ნეირონული ანსამბლები. ხანგძლივი მეხსიერების საფუძველს წარმოადგენს თავის ტვინის ნეირონებში მიმდინარე რთული ქიმიური პროცესები, რომლებიც განაპირობებენ ცილის სინთეზს. ესეც ვნახეთ ჩვენ იმ სქემაზე. აქ იგულისხმება განსაზრული სინაფსების ფუნქციონირების გაძლიერება, ადეკვატური იმპულსების ნაკადის გატარების გაადვილება, რის საფუძველსაც წარმოადგენს, აი ახლა ეს ახალი ტერმინია, პოსტსინაფსური პოტენციაცია, რომელსაც თავის მხრივ ხელს უწყობს აგზნების რევერბერაცია, ანუ აგზნების აფერენტული ნერვული სტრუქტურების გაღიზიანება განმეორებით, და ამის მაგალითია აფერენტული ნერვული სტრუქტურის გაღიზიანება, რომელიც ზურგის ტვინში მოტონეირონების გამტარებლობის საკმარისად ხანგძლივ გაძლიერებას იწვევს. ეს ნიშნავს, რომ პოსტსინაფსურ მემბრანაზე წარმოქმნილი ფიზიკურ-ქიმიური ცვლილებები პოტენციალის მდგრადი ცვლილების დროს სავარაუდოდ უნდა ემსახურებოდეს მეხსიერების კვალის წარმოქმნას და ისახება ნერვული უჯრედის ცილოვანი სუბსტრატის ცვლაში. შემდგომში მეხსიერების კვალზე დაფუძნებული გახსენება ან პასუხი იზრდება საწყისთან შედარებით. ამ მოვლენას, როგორც გითხარით, ხანგძლივი პოტენციაცია ეწოდება LDP. ეფექტის ხანგძლივობა საათებიდან რამდენიმე კვირა, ან უფრო მეტიც შეიძლება იყოს. ხანგძლივობა დამოკიდებულია ასაკზე, ამ პროცესის ხანგძლივობა ასაკზე, ჯანმრთელობაზე, გამოცდილებაზე ან სტიმულის ძალაზე. აი აქ ასეთი ანალოგიაა მოყვანილი. შეიძლება გამოდგეს ანალოგად მდინარე, რომელიც შესართავამდე იკრებს ძალას, ხდება უფრო ფართო, შთამბეჭდავი, ღრმა და ძლიერი და უფრო ეფექტური. აი ესეთი გადასვლები შეიძლება მოხდეს თავის ტვინის სხვადასხვა სტრუქტურაში ამ მეხსიერების პროცესირების დროს, ამ ხანგძლივი პოტენციაციის დროს. სინაფსში მიმდინარე ცვლილებები იწვევს შემდგომ იმპულსს და აუმჯობესებს მეხსიერებას. ცვლილებები ეხება სინაფსის სტრუქტურას და იქ გამოყოფილ მოლეკულებს. აი ჩვენ ვნახეთ იქ პატარა სქემა, სადაც პრესინაფსიდან პოსტსინაფსე იმპულსი გადაეცემოდა და ვილაპარაკეთ სინაფსის გაძლიერების შესაძლებლობებზე. მეხსიერების სათავსო, ანუ თავის ტვინის ის უბნები, სადაც შეიძლება მეხსიერების კვალი შენახულ იქნას. აი მეხსიერების სათავსო ეფუძნება ნეირონების ქსელს, რომელიც აქტივდება მეხსიერების კვალით. ეს სათავსო ეფუძნება ქსელის ნეირონების ცვალებადობას, ანუ კვლავ და კვლავ სინაფსურ პლასტიკურობას.
მეხსიერების კვალი განსხვავდება სივრცისა და დროის მიხედვით. ბადეები, ეს ჰების ბადეები და ეს ჰების ანსამბლები ტვინის განსხვავებულ უბნებში მდებარეობენ და პასუხისმგებელი არიან ტვინის უკაცრავად მეხსიერების სხვადასხვა ფორმაზე. აი აქ მაგალითად მოტანილია სურათი, თუ როგორ შეიძლება განხორციელდეს იმპულსის გადაცემა ზურგის ტვინისაკენ, შესაბამისად მერე თავის ტვინისაკენ. იქ მოხდეს ამ გზის, ასე ვთქვათ, ანალიზი, ამ გზით მიღებული ინფორმაციის ანალიზი და შემდგომ აი ამ ორგანოს, ამ კუნთის გააქტიურება, ანუ შეკუმშვა. Და როგორ ახორციელდება ეს მარტივ რეფლექსურ რკალში. აი ეს არის ძალიან საინტერესო სურათი. დასწავლა, როგორც ჩვენ ვთქვით, ხო, 2-ოდე წუთის წინ, იწვევს პოსტსინაფსური პოტენციაციის განვითარებას და ვარაუდობენ, რომ ეს პროცესი ჰიპოკამპში მიმდინარეობს. აი რიტმული გაღიზიანების შემთხვევაში ეს პოტენციაცია გამააქტივებდა და ნეირონები გაცილებით უფრო აქტიურად მუშაობენ და აქტიურად პასუხობენ ყოველ რიტმულ გაღიზიანებას. მაგრამ პოტენციაციის, ხანგრძლივი პოტენციაციის საწინააღმდეგო პროცესი გახლავთ და ეს კვლავ ნეირონების პლასტიკურობის მაგალითია, ხანგრძლივი დეპრესია, LTD დეპრესია. ვარაუდობენ, რომ მისი მეშვეობით ხდება მეხსიერების კვალის გარჩევა და ძველის გახსენება. პოსტსინაფსური დეპრესია აბალანსებს იმ ცვლილებებს, რომლებიც შეიძლება განვითარდეს LTP-ს, ანუ ხანგრძლივი პოტენციაციის შემდეგ. აი აქ ეს მოცელია, ეს გამღიზიანებელი, როგორ შეიძლება ეს სტიმული წამოვიდეს აი ამ პოსტსინაფსურ მემბრანაზე და შესაბამისი პროცესები როგორ განვითარდება სომაზე. აქ უკვე გენური ტრანსფორმაცია შეიძლება, ექსპრესია შეიძლება მოხდეს და შესაბამისი ცილის სინთეზირება და ეს არის ის უბანი, ჰიპოკამპის ის უბანი ვირთაგვის ტვინში, სადაც სავარაუდოდ აი ამ მოცემულ სლაიდზე მითითებული მეცნიერების მიერ არის ეს პროცესი შესაძლებელი. ხატისმიერი ყისიერი მეხსიერება ეფუძნება ანაბეჭდის წამიერ წარმოქმნას რეცეპტორულ სტრუქტურაზე მოქმედი კვალის სიძლიერეზე. ეს ანაბეჭდი ან სტიმულის ფიზიკურ-ქიმიური თვისებების შესაბამისი ენგრამა წარმოიქმნება. ენგრამა ესეც გამოყოფილია აქ ამ დებულებაში და მინდა მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ამბობენ, რომ მეხსიერება ენგრამების სახით ინახება და ეს ენგრამა გამოირჩევა სიგნალის მაღალი ინფორმატიულობით, ნიშნებისა და თვისებების სისავსით. აქედან ხატისმიერი, ანუ დეტალებში ზუსტად გადამუშავებული გამოსახულება მიიღება. თუმცა ამავე დროს ჩაქრობის მაღალი სიჩქარე ახასიათებს, ინახება არაუმეტეს 100-150 მილისეკუნდისა. თუ არ მაგრდება, ან ძლიერდება დამატებითი, ან გახანგრძლივებული სტიმულით. ხატისმიერი მეხსიერების ბიოლოგიური მნიშვნელობა გამოიხატება თავის ტვინის სტრუქტურების ანალიზატორებში, სენსორული სტიმულის ცალკეული ნიშნებისა და თვისებების გამოყოფის უზრუნველყოფაში ხატის ამოცნობის თვალსაზრისით. ხატისმიერი მეხსიერება ინახავს არამარტო ინფორმაციას, რომელიც აუცილებელია სენსორული სიგნალების ზუსტი გამოსახვისთვის, არამედ მისი გამოყენება შესაძლებელია სიგნალის აღქმის, ფიქსაციის და გახსენების შემდგომ ეტაპებზე. სტიმულის საკმარისი სიძლიერის შემთხვევაში, როგორც მოგახსენეთ, ხატისმიერი მეხსიერება შეიძლება გადავიდეს ხანმოკლე მეხსიერებაში. ხანმოკლე მეხსიერება უზრუნველყოფს მიმდინარე ქცევით და აზროვნებრივ ოპერაციებს. ხანმოკლე მეხსიერების საფუძველს წარმოადგენს ნერვული უჯრედების ჩაკეტილ წრეებში ნერვული იმპულსების ცირკულაცია. ეს გახლავთ ცნობილი ქართველი მეცნიერის ივანე ბერიტაშვილის აგზნების რევერბერაციის ჰიპოთეზა, რომელიც დღესაც არ კარგავს თავის აქტუალობას და აი აქ, აი ამ სქემაზე,
Ai am schemaze, moțembuli a zustat es axnebis reverberațiis mecanismi, es egerti axneba gamoicios sua sisteme bișchartuas da gazilierebul mukmedebas da hatis ჩამოყალიბებას ხატის მიერი მეხსიერების სახით. ჩაკეტილ წრეებში შეიძლება შეიქმნას ერთი ნეირონის სისტემაში უკუქცევითი სიგნალების, აი უკუქცევითი სიგნალების მოქმედება. ამ წრეებში იმპულსის მრავალჯერ გავლა იწვევს ცვლილებებს, რაც ხანგრძლივი მეხსიერების სახით გამოვლინდება. რევერბერაციული აგზნება მიმდინარეობს ქერქის შიგნით. Kerki vicit rom, kerki dafarulia tavis twini. Da, წარმოადგენს nervuri sistemis umagles evoluțiur წარმონაქმს. Agretu შეიძლება ეს მიმდინარეობდეს kerksa da kerkvesha strukturebs shopis. Magalitad talamokortikalur nervul tsreebshi, romlebit sheitsaven rogorc sensorul talamusi gaxsot albat rom tvit sensoruli rele შეიძლება rele შეიძლება ჩაითვალოს. Შეიცავენ როგორც სენსორულ, ასე გნოსტიკურ ნერვულ უჯრედებს. შიდა ქერქული და თალამორტიკალური კორტიკალური რევერბერაციული წრეები შექმნილია ქერქის, შუბლისა და თხემის მეხუთე, მეექვსე შრის პირამიდულ უჯრედებში და ჩვენ ვნახავთ ქერქის ციტოარქიტექტონიკას ცოტა ქვევით და დავინახავთ სად არის ეს უჯრედები მოთავსებული. Mă gândesc la ce a Eric Kendeli, Tavisi, Shromebit, Han Mogleda, Han Zulmer, Serebis, Procesire, Bași, Misi, Didi, Tsulili. Eric Kendeli, Salopta, Tamahsorebis, Proceseps, Moluscoze, Aplezia, Zedami, Rebuli, Shedegev, Imdenat, Tvalsacinoi, Odamisi, Teoriul, Shehedulebi, Imdenat, Tvalsacinoi, Oromas. Nobelis premia mianiches am gamokulebebshi. Ekhla ratom aris shercheuli tskhoveli aplizia moluski aplizia ayam protsesebis shestavlisatvis. Imtom rom ukherkhemloebsa da adamianis nervul ujredebsa da sinapsebs shoris unda mogakhsenot rom fundamenturi gasqveba ar aris. Garda amisa aplizias randomime upiratesoba gaachnia. Aplizias nervului sistema, შეიცავს 20.000-მდე nervul უჯრედს. Ბევრი მათგანი დიდი ზომისა, 1 მმ-მდეა მათი დიამეტრი. Ნეირონები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სხვადასხვა ფერადაა შეფერილი და განგლიებში, ანუ კვანძებში, მკაცრად განსაზღვრული მდებარეობა აქვს და შესაბამისად ამ სხვადასხვა ფერის და თავისი ასეთი კონკრეტული ადგილმდებარეობის გამო მათი გარჩევა ძნელი არ არის. Რა შეისწავლა ერიკ ჰენდელი? Ეს იყო შეჩვევა, ჰაბიტუაცია და ეს იყო ლაყუჩის შეწევის რეფლექსი, რომელიც რეგულირდება 6 მოტო ნეირონითა და 26 სენსორული ნეირონით. Აქ არის გამარტივებული სქემა, თუ როგორ შეიძლება ეს პროცესი მიმდინარეობდეს. Აი აქ არის აპლიზიას ნერვულ აპარატში კლასიკური განპირობებულობის სქემა მოცემული. Upirobo gamghizianeblis kudze mokmedebisas xteba agzneba gamaadvilebel interneironebshi rolebsats akt ai gamomovali sinapsebis sva origzis aksonis dabloebaze mantiidan musul aksonze da simfonidan musul aksonze Mantiidan da erdroulis susti zemokmedeba mantiaze da sifonze da zlieri kudze ukatrava zlieri kudze adzlierebs mantiis signals. Ris shedegadats tundats mtsire gaghizianeba mantiaze ičvs laqochis shetsavas. Es ari tavdatsviti reaktsia. Sifonis susti gaghizianeba rcheba gaudzlierebeli da laqochis shetseva andros ar gvtsildeba. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შეისწავლებოდა ერთ-ერთი დამცველობითი რეფლექსი, ლაყუჩის შეწევა სიფონზე შეხებისას. მოსვენებულ მდგომარეობაში ლაყუჩები დაფარულია კანით, რომელიც სიფონს უკავშირდება. გაღიზიანების შემთხვევაში ლაყუჩებიცა და სიფონიც მანტიის ღრუში იმალება. გამოყოფერა დასწავლის სამ ძირითად ფორმას. Ჩვენ დასაწყისში ვილაპარაკეთ ამაზე, ჰაბიტუაციას, სენსიტიზაციას და კლასიკურ განპირობებულობას.
აპლიზაზე ყველაზე დეტალურად შეისწავლებოდა სენსიტიზაცია, რომლის დროსაც ცხოველი გამღიზიანებელზე უფრო მეტად და მეტად რეაგირებს. Თუ სიფონზე ერთი შეხებისას ლაყუჩი იმალება მანტიაში, კუდის წინასწარი ნემსით გაღიზიანებისას ლაყუჩი უფრო და უფრო მეტად დიდი ხნით იმალებოდა მანტიაში. Როგორც გითხარით, რეფლექსური რკალი შედგება 24 სენსორული ნეირონისაგან და 6 მოტონეირონისაგან. კენდელმა აჩვენა, რომ დასწავლა მიმდინარეობს სინაფსური კავშირების სიმძლავრის ცვლილების შედეგად, რაც ვლინდება ნეირომედიატორის რაოდენობის ცვლილებით. Ანუ ჰაბიტოციის დროს მედიატორის ამ შემთხვევაში ვარაუდობენ, რომ ეს გლუტამატია. Sensorul neuron și raudenba mțirdeba mediatorisa, holo sensitizații dros, mediatoris serotoninia, romlici modulatoris ros, tamashops, tamisi raudenba, șețleba, matulogdes. Zegi rahteba, mersireba, mersirebis, procesirebis dros, hteba, informații smireba, atviseba, sensorul și sablebit. Hanmople, mersirebis, canuitareba, talamusis, ბირთვებში პირველადი კოდირება შენახვა კონსოლიდაცია ანუ დეკლარაციული მეხსიერების გადატანა ხანგრძლივ ფორმაში და ეს ხდება ჰიპოკამპში ამიგდალაში საფეთქლის წილებში და რეპროდუცირება გახსენება რომელზედაც პასუხისმგებელი ცხადი თავის ტვინის ირქია აი აქ თანამედროვე პოზიტრონულ ემისიური ტომოგრაფიით ნანახი იქნა ტვინის ის უბნები წითლად მარჯვნივ და მარცხნივ, რომლებიც რეაგირებენ სიტყვის დამახსოვრებაზე და მის მნიშვნელობაზე. აქ ამ სურათზე მოყვანილია ტვინის ბგერითი მოქმედება, ტვინზე ბგერითი მოქმედება, წითლად და მწვანე ზონები, აი წითელი და მწვანე ზონები უჩვენებენ თუ როგორ აღიქვამს, როგორ რომელი სისტემები, რომელი თავის ტვინის რომელი ქერქის რომელი უბნები რეაგირებენ ბგერაზე და აღიქვამენ მას. ყვითელი ანალიზ უკეთებს ამ ბგერას, ვარდისფერი მეტყოლებით ფუნქციაზე პასუხისმგებელი ეს მეცნიერები ვარაუდობენ. მხედველობის მიკროკარტირება კიდევ ხდება აი ასეთი გზით. ცისფრით აღნიშნულია იზონები, სადაც ნეირონების აქტივობა დაბალია. წითლად და თეთრით აი აქა მაღალი აქტივობის ზონებია აღნიშნული. ეს კიდევ აი არის ასე ვთქვათ, რთული სურათი იმისა, თუ როგორი აგებულებისა თავის ტვინის ქერქი, ქერქქვეშა სტრუქტურები და რომლებ და როგორ შეუძლია რა პასუხს აგებენ ამა თუ იმ რეაქციაზე. აი მაგალითად დიტვინის ქერქის ეს უბანი პასუხისმგებელია უმაღლესი ფუნქციების მიმდინარეობაზე, მათ შორის მეტყოლებასა და არტისტიზეო ასე ვარაუდობენ ეს მეცნიერები. Შემდეგ ეს შუბლის წილი, რომელიც პასუხისმგებელია ცნობიერებაზე და აზროვნების სხვადასხვა ფორმაზე, ემოციებსა და მეხსიერების სხვადასხვა ფორმის კონტროლზე და აი ძალიან მომწონს ეს რომ ნათხემი ტვინის ავტოპილოტია და მოძრაობის კოორდინაციაზე არის პასუხისმგებელი და თანაც ეს პასუხისმგებლობა ხდება ცნობიერების ჩართვის გარეშე. ანუ იმის და მიუხედავად თუ რენეთ არის ცნობიერება ჩართული ამ პროცესში. აი ამ პროცესებზე ითვლება, რომ ჰიპოკამში ჩანერგილი ელექტროდებით აღირიცხება განმუხტვა, როცა ვირთაგვა ნაცნობი გარემოს გარკვეულ უბანში ხდება. როგორც კი გაეცლება ვირთაგვა ამ უბანს, ნეირონიც ჩუმდება. ვარაუდობენ, რომ ჰიპოკამში ყალიბდება სივრცითი რუკები. Და შესაძლებელია აი ამგვარად ჰიპოკამპის მეხსიერების პროცესირებაში ჩართვა. აი შეგპირდით, რომ გაჩვენებდით ქერქის აგებულების სქემას. აი ხედავთ თქვენ, თუ როგორი რთული აგებულებისაა ქერქი, სხვადასხვა 7 შრისაგან შედგება და სხვადასხვა ტიპის უჯრედებია მოთავსებული ამ 7-ვე შრეში და აქ მოცემულია ბოჭკოვანი სტრუქტურა.
Bojkovani structura, tu rogor, ahorțelep, scherchi, amatuim, gadacemas, asetkat, informații, sa scherchi, dan, kerkoșa structurepse. Ai es gahlat, Henry Gustav Mollisoni, romelic gardețul, otmuse samitvis asakši. Dar atom movitane es surati ak, imtorum es piromneba. Ormozdat hutmetic lis manzilze iqo obiekti, ase vtkvat, mexsierebis shestavlisa. Da saubedurot am pirovnebam, 55 წლის manzilze ახალი veraperi ვერ დაემახსოვრა. Amis მიზეზი იყო ის, რომ მას გაუკეთდა ოპერაცია ეპილეფსიის გამო და ძლიერი თავის ტკივილების გამო. Ოპერაციის შედეგად დაუზიანდა ჰიპოკამპი. Da am pacientze dacuerobit, Brenda Milneri, mi vida im dascunamde, rom arsebobs, declarațiuli, cnobieri mehsireba, da implicisturi, arat cnobieri mehsireba. Am pirovnebas, gantarebul conta, modraobiti mehsireba, romelic han mugle mehsirebi, sagan canshoebuli mecanismit hurțil deba, da ai am erti drizganaluba și nastav ragața. Ქცევას თუ რაღაცა ინფორმაციას ის ვერ გადაიტანდა ხანგრძლივ მეხსიერებაში და ყოველდღიურად ამ კვლევარებს უხდებოდათ მისი ხელმეორედ ამ ინფორმაციის წარდგენა და აი ეს 55 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და ვერანაირი შედეგი მიღწეული ვერ იქნა. Varaudoben rom, hipocampi structure, hipocamps erd structura, chiar aricoamen, da arts armoatgenin, aramet hipocamps structure bisahit armoatgenin, da limburi sistemis munatiloba, han mokle mersire bașio, da kaushirebulia, am nervulit armonaknebis, funcție bis, șesabamisat, signale bis, siahlisada, aferentul informații, zagitrut, ruizare. Ruizare, vineore, ca ruizebuli, tu nici ce să spui lepși. Este calbatoni Olga Vinogradova, ceni colega Galtat, da, Hanslivic Droizgan, alubași, ceni laboratorii asta în urtie, toba condata, este misi munaceme, bi am denet nici în lovanie, ceni tu seți. Han mugle mehserebas, are sa giroba, sinapseb și chimiuri de structurul lițului bebi. Vinaidean procesebs didi droi sa giroba. Mihlat imisa rom, han mugle mehserebis taubaze mravali urti ert gamomrichavi azri arsebobs, mehserebi ert sakitvši tanhvdebien. Mehserebis amsakhis ganvitareba ukavširdeba membranis tvisebebis shekceva tsvlilebebs, romlebsdats chven zemot konda laparaki, agretve mediatorebis dinamikas sinapsebshi. Membranaze gamavali ionuri denebis sinapsebis aktivatsiis dros წარმოქმნილ ხანმოკლე მეტაბოლურ პროცესებთან ერთად უნდა იწოდეს სინაფსური გადაცემის ეფექტურობის ცვლილებას, რაც რამდენიმე სექუნდის განმავლობაში ხორციელდება. Და ახლა ძალიან საინტერესო ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ როგორ შეიძლება მოხდეს მეხსიერების პროტეზირება. Ანუ ტვინის უბნების პროტეზირება, რომელიც დაზიანებულია და რომელიც მეხსიერების პროცესირებაში მონაწილეობას ვეღარ იღებს. Ai სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტში შექმნეს მოწყობილობა, სპეციალური ეს ჰიპოკამპის ჩიპი, სილიციუმის ჩიპი, რომელიც ამ მეცნიერების აზრით შეძლებს განახორციელოს მეხსიერებაში თავის ტვინში შესაბამისი პროცესების манифестаცია და გენერაცია, რაც მეხსიერება დაკარგულ ადამიანებს ხელს შეუწყობს და ბოლოს მინდა გაგაცნოთ ასე ვთქვათ ფენომენალური მეხსიერების პატრონი კიმ პიკი, რომელიც ასევე გარდაიცვალა გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე ეს ჩვენი ზემოთხსენებული პაციენტი. Მეგა სავანცე უწოდებდნენ მას. Მას არ ჰქონდა კორძიანი სხეული. Გახსოვთ ალბათ, რომ თავის ტვინის ქერქის ჰემისფეროები ერთმანეთთან ამ კორძიანი სხეულით უკავშირდებიან. Არ ჰქონდა დაბადებით. Და როგორც ვარაუდობენ, ამის გამო მას შეექმნა კავშირები ორ ჰემისფეროს შორის, რამაც განაპირობა მისი პრაქტიკულად ამოუწურავი მეხსიერება და აი ეს მეხსიერების უნარი. Უნდა გითხრათ, რომ ეს გახლდათ ფილმის წვიმის კაცის პროტოტიპი და მისი აი ესეთი ამოუწურავი მეხსიერების გამო მრავალი მეცნიერის ყურადღების ცენტრში მოხვდა. Nu am mit vasrul lecțiunii de lecția,
მადლობთ ყურადღებისათვის.